ხალიანი უარყოფს მისითქ მიტყოვოლთვიურ პრემიას ხელფასთან ერთად მხოლოდ ყოფილი პრეზიდენტისგან პეტრე ცისკარიშვილისგან იცოდა. მთავარი მწვრთნელის პოსტიდან ფალიანი კრივის ფედერაციის ახალმა პრეზიდენტმა ერთი თვის წინ გაათავისუფლა. მოკრივე დარწმუნებულია, რომ დავით კვაჭაძის გადაწყვეტილება მხოლოდ ვლადიმერ ახალკაცის ინიციატივაა. თვითონ არჩევნებზეც ითქვა, რომ ყველანი რჩებით თავის ადგილას. ორ-სამ დღეში ჩვენ გქონდა კრება ჩაატარა დათო კვაჭაძე. კრივის ფედერაციის პრეზიდენტის მეუბარო და ეროვნაკრების თავმჯდომარის მე უნდა ვიყო. პრეზიდენტმა საბოლოოდ მთავარი მწვრთნელობა არ შეითავსა ამ პოსტზე, ბონდო მამულაშვილი დანიშნეს. აღმოჩნდა, რომ თუმე თავისი ძმა დაენიშნა როლანდი კვაჭაძე თავმჯდომარად, უბრალოდ არ გამოაჩინა და დაინიშნა ბონდო მამულაშვილი. ეს არის ნათესაური კლანი არის, ხო? უსიამოვნების მიუხედავად ფალიან სანაცვლოდ ჭაბუკთა გუნდის მწვრთნელობა შესთავაზეს და ფედერაციაში დარჩენას თხოვეს. თანამდებობა ერთი და იგივეა. ასაკია გასხოვება. ეს ეროვნული ნაკრები, ეს ჭაბუკთა ნაკრები. თელფასი უნდა ჩუნდებოდა. თელფასი. იმდენია ვეკნებოდა ალბათ. ბოლო ორი საქართველოს ჩემპიონატი არ ჩაგვატარებინა. გვერდით ედგა ჭაჭის არკის ბოთლი და პივის ბოთლი. შეჯიბრის განმავლობაში 4 დღე არ გამოფიზლებულა, საჯებს დედასაგინებდა. ლოთი ყოფილვარ, ვერ ყოფილვარ კარგად. ყველაფრის კადრებელია ეს კაცი. კონფლიქტის მიუხედავად არც ერთი მხარე არ უარყოფს, რომ 2009 წელს ფალიანის მთავარ მწვრთნელად ამერიკიდან ჩამოყვანაში ახალგაზრდაც მონაწილეობდა. 4-გზის ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონი მოკრივე მაშინდელ გადაწყვეტილებას ნანობს. მე კლუბის გავაკეთე ამერიკაში. მუშაობდი ჩემთვის ვიყავი ამერიკის ჩემპიონ პროფესიონალებში. ეს იყო 2006-ში, 2007-ში. კლუბი მქონდა ბლეფის უყველაფერი, თაკო. არანაირი კლუბი ამერიკაში მაგას არ ქონია. მე შოკებზე მუშაობდა ვაგონებს ლიდა. მოგვიანებით ჩვენთან საუბარში ფალიანმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ამერიკაში მოკრივეებს წვრთნიდა, თუმცა არა საკუთარ, არამედ მეგობრის სპორტულ კლუბში. სასომხეთში იყვნენ ჩასულები, თუმცაც ფული შესთავაზა. აქედან გამომდინარე დისკვალიფიკაცია მისცეს. მწველი რომ მაგას იტყვის, ფული შესთავაზაო და ფული ჩაუდო, ის მწველია და ის ადამიანია. რატომ თუ შევთავაზე, ჯერ ესეთი ეგეთი რამე არ ყოფილა. თუ შევთავაზე, ხო არ წავარდი როგორც ეგ იმისთვის, რომ გუნდთან რაღაცა შედეგი ქონოდა რა. ინფორმაციას რინგის საერთაშორისო ასოციაციის აიბას ინტერნეტ გვერდზე მივაგენით. ქაღალი თური გზით დაიპატრონა მაგის ოჯახმა ერთადერთი კრივის დარბაზი. ამერიკაში ვიზები გააკეთა, 4 მოქალაქეს გაუკეთა ვიზები, 10,000 დოლარი გამოარქვა. ეს ახალგაზრდის ინფორმაციით სწორედ ამ თანხით შეიძინა ფალიანის ოჯახი.